60 წლის მამაკაცმა, რომელიც წლების განმავლობაში უჩიოდა ქოშინსა და გულის არეში ტკივილის ფიზიკური დატვირთვისას, მიმართა ექიმს ტკივილის გაზიერების გამო. რაზე მეტყველებს ერთოკარდიოგრამა და რომელი სიმპტომების გამოვლენას შეეცდებოდით ფიზიკური გამოკვლევისას? ხედავთ, რომ გულის რიტმი არის სინუსური, გვაქვს დადებითი, უნიფორმული, ერთმანეთის მსგავსი პეპილები მეორე განხრაში. QRS კომპლექსები უმეტესად მეორე მესამეში არის უარყოფითი. ხედავთ პრედომინანტურ ესკბილებს. ანუ გულის ერთული ხერცი გადახრილი არის მარცხნივ. მოჩანს Q-კბილი აველ განხრაში და აქვე შეიმჩნევა ელევირებული ST სეგმენტი და T-კბილის ინვერსია. ელევაციები ასევე მოჩანს V-პირველ განხრაში. ხოლო V-მეორეში და V-მესამეში ხედავთ, რომ QRS კომპლექს აქვს QS ფორმა. აქ ერთბილი არ გვაქვს. სამაგიეროდ ის უკვე მოჩანს V-4 განხრაში. V-5-ში ჩანს პერსისტირებადი S-კბილები. S სეგმენტის ელევაცია ასევე შეიმჩნეოდა აი V-2-ში და V-3-ში და ხედავთ, რომ V-3-ში და V-4-ში ტკბილები არის ორფაზიანი. ესე იგი, ეკგ-კარდიოგრამაზე გვაქვს ჰისის კონის მარცხენა ფეხის წინადოტის ბლოკადა, ვინაიდან გულის ერთული ხერცი გადახრილი იყო მარცხნივ და სავარაუდოდ ეს ბლოკადა დაკავშირებული არის მიოკარდიუმის ინფარქტთან. ეს ინფარქტი გამოვლინდა ბუნკერის განხრებში არსებული ცვლილებებით და სავარაუდოდ ამ ინფარქტმა მოიცვა პარკუჭიშვილს კიდეც. ამ ინფარქტის ხანგრძლივობაში ჩვენ ბოლომდე დარწმუნებული ვერ ვიქნებით. ერთოკარდიოგრამაზე ასევე არის მიოკარდიუმის გვერდითი კედლის წვავი ინფარქტის ნიშნებიც, ხოლო პერსისტირებადი ესკბილი V5 განხრაში მეტყველებს იმაზე, რომ აქ შეიძლება იყოს ფილტვის ქრონიკული დაავადებაც. ანუ ერთოკარდიოგრამიდან გამომდინარეობს, რომ ამ პაციენტს აქვს მარცხენა პარკუჭის საკმაოდ გავრცელებული დაზიანება. ამიტომაც სავარაუდოა მარცხენა პარკუჭოვანი უკმარისობის ნიშნების გამოვლენას შემდგომში. პაციენტს ასევე შეიძლება ჰქონდეს ფიზიკური სიმპტომები, რომლების განპირობებული არის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებით. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მიოკარდიუმის გვერდითი კედლის მწვავე ინფარქტი, მიოკარდიუმის წინა კედლის გაურკვეველი ხანგრძლივობის ინფარქტი, ჰისის კონის მარცხენა ფეხის წინადოტის ბლოკადა და სავარაუდოდ ფილტვის ქრონიკული დაავადებაც.